განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. წმინდა კლიმენტი რომაელის შესახებ ჩვენი განხილვები იმ რამდენიმე საუბრით, რაც უკვე წარმოდგენილი იყო, ფიქრობთ ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია, თუმცა რა თქმა უნდა განსახილველი კვლავაც ბევრი გახლავთ, მრავალია მასალა. საკუთრივ კანონიკური ნამდვილად ავთენტური თხზულებების მხრივაც, რა თქმა უნდა, და იმ აპოკრიფული შრომების კვალობაზეც, რომლებიც ასევე და რიცხობრივი თვალსაზრისით კიდევ უფრო ბევრია. მაგრამ ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე საკმარისია, შეიძლება შემდგომში ზოგიერთ საკითხს და ზოგიერთ შრომას კვლავ დაუბრუნდეთ, მაგრამ ამჯერად უკვე შევეხებით სხვა ავტორს, სხვა მოღვაწეს, რომელიც კვლავაც სამოციქულო ეპოქას გულისხმობს და კლიმენტი რომაელის მსგავსად ასევე მოციქულებს იყო დამოწაფებული. ეს გახლავთ სახელგანთქმული ეგნატი, წმინდა ეგნატი ანტიოქიელი, ცნობილი ღვთელმოწამე, ეპისკოპოსი ანტიოქიის ეკლესიისა, რომელმაც მეორე საუკუნის დამდეგს თავისი მოღვაწეობის ყველა გამოვლინებით განაცვიფრა თანამედროვენიც და შემდგომი თაობებიც. ეს გახლავთ ერთი უდიდესი სახელი ეკლესიის ისტორიაში და თავის დროზე ამასთან დაკავშირებით წმინდა იოანე ოქროპირმაც საგანგებოდ შენიშნა, როდესაც მან ხოტბა მიუძღვნა ეგნატი ანტიოქიელს და ეს ხოტბა ამ სიტყვებით დაიწყო: რომელს მიუძღვნა ქება არ ვიცი, სამმაგი მადლი შეთხზა, სული წმინდა და გვირგვინად თავზე დაადგა ეგნატის. სამმაგ მადლში და სამმაგ გვირგვინში იგულისხმება ეგნატის მოღვაწეობის ყველაზე უფრო უმთავრესი ასპექტები. პირველი მხრივ, იგი იყო, როგორც აღნიშნეთ, მწყემსი, მღვდელმთავარი, ეპისკოპოსი ანტიოქიის ეკლესიისა. მეორე მხრივ, გახლავთ მარტვილი, ახოვანებით მტვირთველი, მარტვილობის ერთ-ერთი უკიდურესი სახეობისა, ხეცთაგან დაგლეჯისა, რაც უნდა წარმართულიყო არენაზე, თეატრონში, დამსწრე მაყურებელთა თვალწინ. გარდა ამისა, ეგნატი როგორც მოციქულთა მემკვიდრე, მათი მოძღვრების, მათი მოღვაწეობის უშუალო განგრძობი, და ამ განგრძობაში იგულისხმება მისი წერილობითი მოღვაწეობაც, რითაც ეგნატი პატროლოგიაში, პატრისტიკაში იგულისხმება და შესაბამისად ჩვენს ლექციებშიც აუცილებელი განხილვა და რამდენიმე განხილვა ამ უთვალსაჩინო ეს მოღვაწეს, რა თქმა უნდა, დაეთმობა. მაგრამ ვიდრე საკუთრივ წერილობით მოღვაწეობაზე და წერილობით მემკვიდრეობაზე ეგნატისა ჩვენ ვისაუბრებდეთ, რა თქმა უნდა, მის პიროვნებაზე და მის ცხოვრებაზე რამდენიმე სიტყვას მოგახსენებთ. ჯერის ფაქტი, რომ ეგნატი მოციქულთა მოწაფე იყო, ისტორიულადაც დადასტურებულია, რა თქმა უნდა, მრავალრიცხოვანი მასალის საფუძველზე და საეკლესიო გადმოცემითაც, რაც ამ მეცნიერული მტკიცებულების საფუძველია თავის მხრივ, აი ამ გადმოცემითაც ეგნატის სულიერი და ისტორიული მოწაფეობა მოციქულებისადმი სრულიად თვალსაჩინოა. მეტიც, არსებობს სათნო გადმოცემა, რომ ეგნატი უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი მყრმათაგანი, რომელიც მაცხოვარმა ხელში აიყვანა, ხელთ იპყრა და ხელში აიყვანა. ეს ფაქტი ძალიან მრავლისმეტყველია ჩვენი აზრით. უფლისმიერი ყოვლისმცოდნეობითი მზერა გამოარჩევს სხვათაგან ბავშვობაშივე ეგნატის და მისი ხელთპყრობა, ხელთაყვანა უფლისგან ამ პიროვნებისადმი, ეგნატისადმი ბავშვობიდანვე განმაღმრთობელი გზის შემამზადებელია. და პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ეგნატი ამ გზას მოუდრეკლად, მოუღლელად, განუხრელად, ანუ გვერდზე გადაუხვევლად ყოველთვის მისდევდა და გვირგვისაც, კეთილნაყოფსაც ეწია მარტვილობის გვირგვინი დაიდგა. საკუთრივ მარტვილობანი ამ უადრეს ეპოქაში და მომდევნო საუკუნეებშიც, ვიდრე მეოთხე საუკუნის პირველ ნახევრამდე, როდესაც ქრისტიანული სარწმუნოება ლეგალიზებული ხდება, მარტვილობანი ამ უადრეს ეპოქაში ჩვეულებრივ თან სდევს
ქრისტიანთა მასობრივ ან და ადგილობრივ დევნილებებს. Და ეგნატის მოღვაწეობის ჟამს, მეორე საუკუნის დამდეგს, მსგავსი დევნილება რამდენიმე ეტაპად, რამდენიმე ნაკადად განხორციელდა ანტიოქიაშიც, როგორც თვით ეგნატის ეპისტოლეებიდანვე, რაზეც ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრებთ, ცხადია, პირველ ეტაპზე შეუპრიათ ანტიოქიის მრევლის წევრები და შესაძლოა სამღვდელონიც, რომლებიც რომში გადააგზავნეს. ხოლო დევნილების მეორე ტალღაზე უკვე თვით მწყემსმთავარი, თვით ეპისკოპოსი ანტიოქიისა, თავად ეგნატი შეიპყრეს და ისიც გადაჰყავთ რომში, ანტიოქიიდან რომში, ხოლო სასჯელი, რაც მას განეკუთვნა, როგორც აღნიშნეთ, გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე საშინელი, ლომები უნდა გამოუშვან გალიიდან, ეს ყველაფერი უნდა მოხდეს თეატრონის შუაში, დამსწრე საზოგადოების, როგორც სპექტაკლის მაყურებელთა თვალწინ, და ასეთი საშინელი ხვედრი განჩინებული ეგნატისათვის მისთვისაც ცნობილია. ვიდრე ამგვარ ხვედრამდე, ვიდრე შეპყრობამდე ეგნატი ანტიოქიელი უაღრესად ღირსეულად წინამძღვრობდა ანტიოქიის სამწყსოს, ის გახლდათ მეორე ეპისკოპოსი ანტიოქიისა, ან და თუ საკუთრივ მოციქულსაც რიგობით სათვალავში შევიყვანთ ეპისკოპოსებისას, აი ამ მხრივ მესამე ეპისკოპოსი ანტიოქიისა. მოგეხსენებათ, ანტიოქიის საყდრის ფუძემდებელი, საფუძველდამდები წმინდა პეტრე მოციქულია, ისე როგორც ამ უკანასკნელმა რომის საყდარი დააფუძნა. ამიტომ ზოგ ათვლაში, ზოგი სიის მიხედვით, ეკლესიის მამებთან რაც დადასტურებულია, წმინდა ეგნატი ანტიოქიის მესამე ეპისკოპოსად წარმოჩნდება, ხოლო ზოგი სიის მიხედვით მეორე ეპისკოპოსად. სხვაობა ამ შემთხვევაში განაპირობებს ის გარემოება, რომ პეტრე მოციქულის რიგში და სათვალავში შეყვანა ეგნატის მესამე ეპისკოპოსად წარმოგვიჩენს. მაგრამ აქვე ის ფაქტიც ალბათ დღესაც აღსანიშნია, თუმცა ეს უფრო ამ ბოლო საუკუნეში ნაკლებ აღინიშნება და ნაკლებ ექცევა ყურადღება, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ პრობლემური საკითხი დღესაც ყურადღება მისაქცევია, რომ ზოგი წყაროს მიხედვით ანტიოქიის ეპისკოპოსად ერთდროულად სახელდება, ესე იგი ერთ და იმავე პერიოდში სახელდება, დაახლოებით ერთსა და იმავე პერიოდში ორი პერსონა, ერთი ევოდიუსი 70-თაგანი, იგივე არის პეტრე მოციქულის მოწაფე, და მეორე საკუთრივ ეგნატი. ეს ფაქტი ზოგი მკვლევარის მიერ ასე განიმარტება, რომ თითქოს ისინი მართლაც ერთდროულად მოღვაწეობდნენ, ანუ ანტიოქიას ორი ეპისკოპოსი ჰყავდა ერთდროულად, მაგრამ რამდენადაც ასეთი მოვლენა თავისთავად საეკლესიო კანონიკით ყოვლად შეუძლებელია, ყოვლად შეუძლებელია, რომ ერთ ეპარქიაში, ერთ რეგიონში, ერთ მეტროპოლიაში ორი ეპისკოპოსი იყოს, ამგვარ ახსნას უძებნიან აღნიშნულ ფაქტს, რომ ევოდიუსი უნდა ყოფილიყო ეპისკოპოსი იუდეველთაგან მოქცეული მორწმუნეებისა, ხოლო ეგნატი უნდა ყოფილიყო ეპისკოპოსი წარმართთაგან მოქცეული ქრისტიანებისა. ესე იგი, როგორც მრევლი თითქოს იმიჯნება წარმომავლობის მიხედვით, წარმომავლობის გულისხმობ, საიდან მოდიან ისინი, რომ ერთნი იუდეველნი არიან ყოფილნი, ხოლო მეორენი წარმართნი. ამის შესაბამისად ზოგი მკვლევარი მიიჩნევს, რომ წარმართთაგან მოქცეულებს ეგნატი უწინამძღვრებდა, ანუ ეპისკოპოსობდა, ხოლო იუდეველთაგან მოქცეულებს ევოდიუსი. ამ განმარტების, რაც საკმაო პოპულარობით სარგებლობს მიღება, ჩემი აზრით რთული გახლავთ, იმიტომ რომ არასოდეს მრევლი ამ ნიშნით არ განყოფილა წყაროებსაც ჩვენ საეკლესიო ისტორია გვთავაზობს. წარმომავლობა არათუ სარწმუნოებრივი, გენეტიკური თუ სოციალურ-კულტურული, რაც კი ქრისტიანობამდე ჰქონდათ შემდგომ ერთ სამწყსოში შეკრებილ პირებს, ეს ყოველივე გაქრისტიანების ჟამს დავიწყებას ეძლევა, ეს ყველაფერი დაინთქმება ნათლობის წყალში, ემბასში, და იქედან ამოსული პიროვნება ქრისტიანია. მისი წარსული, რა თქმა უნდა, მას პირადად შეიძლება ახსოვდეს და ცხადი ახსოვს კიდეც, მაგრამ მის ნათლობის შემდგომ დროინდელ მოღვაწეობაში, თუ ის ღირსეულად მოღვაწეობს, რა თქმა უნდა, ამ წარსულს განსაზღვრული მნიშვნელობა აღარ აქვს. ეს ყველაფერი დამთავრდა ნათლობის კარიბჭესთან. ნათლობის შემდგომ, როგორც ტაძრის გარეთ დარჩენილნი, ამგვარად რჩება ჩვენი წარსული მოვლენები, ხოლო ტაძარში შესული უკვე ტაძრის კუთვნილებაა.
ტაძრისადმი თავ მიცხნილი და შეწერულია. ამიტომ ძნელია ჩვენ წარმოვიდგინოთ პირველ საუკუნეში ან და მეორე საუკუნის დამდეგს ანტიოქიის მრევლი ამ ნიშნით განყოფილი იმ ზომამდე, რომ ერთის ეპისკოპოსი ერთი ყოფილიყო, ხოლო მეორისა მეორე. თუმცა ჩვენ მაინც აღნიშნავთ და ყურადღებას მივაქცევთ იმ ფაქტომ, ზოგადად ასეთი რამ ეპისკოპოსობის მხრივ გვეჩვენება გამორიცხული, თორემ სამღვდელო მოღვაწეობამ შეიძლება ეს ყოველივე დაიტიოს. სამღვდელო მოღვაწეობამ იმიტომ შეიძლება ამგვარი გამიჯნა დაიტიოს, რომ ერთ რეგიონში, რა თქმა უნდა, ერთი მღვდელი არ ფუნქციონირებს, ასე ვთქვათ, ერთი მღვდელი არ მოღვაწეობს, დაშვებულია მრავალი მღვდელი, არათუ ერთ რეგიონში, არათუ ერთ ეპარქიაში, არამედ ერთ ტაძარშიც კი. ეს ყველასთვის თვალსაჩინოა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გარკვეული ტაძრის მრევლი შეიძლება უფრო იუდეველთაგან მოქცეულნი იყვნენ, ხოლო გარკვეული ტაძრისა უფრო წარმართთაგან მოქცეულნი. შესაბამისად, იმისა, ეს ტაძარი სად მდებარეობს. თუ ყოფილი იუდეველთა საცხოვრებელ ადგილას არის ტაძარი დაფუძნებული, რა თქმა უნდა, ამ ტაძრის რევლი უფრო ყოფილი იუდეველები იქნებიან, თავისთავად ცხადია. მაშინ როცა მხოლოდ წარმართებით დასახლებულ ადგილას აგებულ ტაძარში წარმართობისგან მოქცეულნი იქნებიან რევლის წევრები. ჩვენ ამის მსგავს მაგალითს ხედავთ სწორედ საქართველოს საეკლესიო მწერლობის ერთ-ერთ უდიდეს ძეგლში, ქართლის მოქცევაში, ანუ როგორც ქართულა და მოქცევაი ქართლისაიში. კარგად არის ცნობილი, რომ აქ ამ ძეგლის მიხედვით აბიათარი, რომელიც მღვდელი გახდა, იუდაიზმისგან მოქცეულებს წინამძღვრობდა და მათ წინაშე მღვდლობდა უპირველეს ყოვლისა. სხვა მღვდლებიც ჩანდან, თავისთავად ცხადია, თანადროულად მოქცევაი ქართლისაიში, მაგრამ აბიათარის სამღვდელო მოღვაწეობა თავის ადრინდელ, ის მღვდელი იყო ბაგიშიც, თავის ადრინდელ სამეთვალყურეოზე, იუდეველებზე და უკვე ყოფილი იუდეველებზე არის უფრო მეტად აი ეს ღვაწლი გავრცობილი, ხოლო სხვა მღვდლები, რომლებიც ასევე ჩანდან მოქცევაში, უფრო საკუთრივ ქართველებს, იგივე წარმართებს და შემდგომ გაქრისტიანებულებს დლური მოღვაწეობით უწინამძღვრებს ჭეშმარიტებისკენ. ამრიგად სამღვდელო ხარისხის თვალსაზრისით ამგვარი გამიჯნა კიდევ შესაძლებელია და დასაჯერებელია, იმიტომ რომ მრავალ მღვდლობა ერთ რეგიონში კვლავ აღნიშნავთ სავსებით შესაძლებელია. მაგრამ რამდენადაც ეს საკუთრივ ეპისკოპოსთან დაკავშირებით ყოველად შეუძლებელია და ეპისკოპოსი იმავე სამოციქულო კანონიკის მიხედვით, რაც შჯულის კანონის ყველაზე ადრეული ფენაა, აუცილებლად ერთადერთი უნდა იყოს, ესე იგი ეპისკოპოსი ერთ რეგიონში, შესაბამისად ამგვარი გამიჯნა და ორი ეპისკოპოსის თანადროული მოღვაწეობა ძნელად სარწმუნო გახლავთ. ამიტომ უნდა ვიფიქროთ, რომ ეოდიუსი უწინარეს იყო მცირედით ეგნატიზე და შემდგომ მას ეგნატი ბოძდებდა საეპისკოპოსო ღვაწლის მხრივ. თუმცა ის ფაქტი, რომ ეგნატის მაკურთხევლადაც პეტრე მოციქული მიიჩნევა, აი ეს მოვლენა ჩვენ ისევე როგორც წმინდა კლიმენტი, რომელთან დაკავშირებით მიღებული კურთხევის დამარხვით, ანუ საკუთარ თავში შენახვითა და მისი შემდგომი რეალიზების, ანუ ამოქმედების თვალით უნდა გამჭრიდოთ. კვლავ შეგახსენებთ, რომ წმინდა კლიმენტი, რომელიც როგორც ეს მრავალი წყაროთია დადასტურებული, პეტრე მოციქულისგან ეკურთხა რომის ეპისკოპოსად 60-იანი წლების დამდეგს, მაგრამ რეალურად ის პაპი გახდა 92 წელს და მანამდე მასურ წინ უსწრებდა ორი სხვა პაპი, ლინოსი და ანენკლიტოსი. ასე რომ ამგვარად შეიძლება ესეც განმარტებული იყოს. ამრიგად ეოდიუსი აშკარად მცირედით უფრო ხანდაზმული ჩანს, უფრო ადრინდელი ეპოქის მოღვაწე ჩანს და სწორედ მის შემდეგ, ევოდიუსის შემდეგ უნდა ვიგულბოთ ეგნატი ანტიოქიის ეპისკოპოსად. სწორედ ამ ღვაწლში გამოირჩა ეგნატი, როდესაც ის ეპისკოპოსი გახდა. არ არის ძნელი წარმოვიდგინოთ, რომ ასეთი მადლმოსილებით ბავშვობიდანვე აღსილი პიროვნება, როგორი ერთგულებით გახდებოდა მსახური საეპისკოპოსო ღვაწლის შესაბამისად მთელი იმ რეგიონისა. ფაქტობრივად ანტიოქიის ერთ-ერთ უდიდეს საეკლესიო წიაღად გარდაქმნა და გადაქცევა მნიშვნელოვან წინა ჩვენ სწორედ წმინდა ეგნატის სახელს უნდა დაუკავშიროთ. ამიტომა, რომ მაგალითად ანტიოქიის სკოლა, შეგვილი ასე ვთქვათ, არა იმ გაგებით, რასაც სკოლარული პრინციპები გვთავაზობს და რა მხრივაც ანტიოქიური სკოლა მიიჩნევა, რომ მესამე საუკუნის მიწურულს ჩამოყალიბდა,
Aramet gadataeti sogani mnishnolobit antiochiuri saeklesio samtserlobo traditsia gnebavt ase vtkvat antiochiuri saeklesio savtismetqolo traditsia uagresam mnishnolovan tsaromadgelebs tsarmoguchens adreuli epokidanve. Igive tsminda Ignati romeli chven vaxsenet mogvianebit meore saugunis mitrulis iseti utvalsachinoes moguate rogorc igo Teofili antiochieli mesame saugunishi Lukiani antiochieli მეოთხე საუკუნის დამდეგს ევსტათი ანტიოქიელი და მეოთხე საუკუნიდან ეს უაღრესად განვრცობა და ანტიოქიის სკოლა ერთ-ერთი უთვალსაჩინოესი ხდება. მაშინ როცა თუ შევხედავთ მნიშვნელობით ერთი შეხედვით თითქოს უფრო აღმატებულ და ბევრად აღმატებულ იერუსალიმის საეკლესიო ტრადიციას ამ ადრეულ ეპოქაში ვიდრე მეოთხე საუკუნის შუა წლებამდე და მეორე ნახევრამდე ძირითადად ვიდრე წმინდა კირილე იერუსალიმელამდე ჩვენ გამოკვეთილ და მნიშვნელოვან საღვთისმეტყველო მოღვაწეს იქ ვერ პოულობთ. ვერ პოულობთ, იმიტომ რომ არ ყოფილა იმგვარად გამოჩინებული ვინმე სამწერლობო ღვაწლის მიხედვით და საღვთისმეტყველო ღვაწლის მიხედვით ვინმე იმგვარად გამოჩინებული მოღვაწე უადრეს ეპოქაში, რომ მას მთელი ტრადიცია დაეფუძნებინოს. აი ამ აზრით, ამ კუთხით დამგაგებით, ისევე როგორც რომის საღვთისმეტყველო ტრადიცია უადრესი ეპოქიდანვე წმინდა კლიმენტე რომაელისგან დასაძირკვლდა, ამგვარადვე ანტიოქიის, ალექსანდრიის საღვთისმეტყველო ტრადიციები უადრესი ეპოქიდანვე დაფუძნებულნი, სწორედ იმ უადრეს მოღვაწეთა დამსახურება გახლავთ. და რამდენადაც ამ შემთხვევაში საკუთრივ ანტიოქიაზე გვაქვს მსჯელობა, რა თქმა უნდა, ამგვარი გამოკვეთილად თვალსაჩინო და უაღრესად მნიშვნელოვანი საეკლესიო საღვთისმეტყველო ტრადიციის დამფუძნებლად ეკლესიის მამათა შორის იმდენად რამდენადაც საყოველთაოდ და საზოგადოდ ყველაფრის დამფუძნებელნი საკუთრი მოციქულები არიან, მაცხოვრისეული ღვაწლის მიმფენნი ჩვენზე, მაგრამ მოციქულთა კვალ შედგომილ ეკლესიის მამათაგან, ანუ ეკლესიური ასპექტით უშუალოდ დამფუძნებლება სწორედ ის უადრესი მოღვაწენი, რა თქმა უნდა ვიგულოთ, და ანტიოქიის მხრივ, ანტიოქიის საღვთისმეტყველო ტრადიციის მხრივ ასეთი მოღვაწე სწორედ წმინდა ეგნატი გახლავთ. ესე იგი, ამ კუთხით, ამ თვალსაზრისით ეგნატის მოღვაწეობა ჩვენს განსაკუთრებულ ყურადღებას უნდა იქცევდეს. ესე იგი, მისგან ნამემკვიდრეების შრომები არამხოლოდ საკუთრივ ეგნატის ღვთისმეტყველების შესაცნობად და აღსაქმელად არის დღეისათვის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, არამედ იმ უმდიდრესი და უმნიშვნელოვანესი საეკლესიო საღვთისმეტყველო ტრადიციის უკეთ გასაცნობიერებლად, რასაც ანტიოქიის და ანტიოქიური საეკლესიო ღვთისმეტყველება ეწოდება. ამ ნიშნით ეგნატის ეპისტოლეები ჩვენ ძალიან ბევრს გვთავაზობს და ეს ეპისტოლეები საბედნიეროდ კარგახანია იქცა სპეციალური კვლევის საგნად, მათ შორის საქართველოშიც მნიშვნელოვანი ნაბიჯებია გადადგმული. ძველთაგანვე ეგნატის მოღვაწეობას საქართველოში დიდი ყურადღება მიექცა, თუმცა ჩვენ არ ვიცით თლად უადრეს ეპოქაში როგორი იყო ეგნატის შესახებ საეკლესიო ცოდნა საქართველოში. ჩვენ როცა ვამბობთ ძველთაგანვე, ამ შემთხვევაში გულისხმობთ კონკრეტულად მეთერთმეტე საუკუნის შუა წლებს, როდესაც წმინდა ეგნატი ანტიოქიელის ყველა ეპისტოლე, ყველა ის ეპისტოლე, რაც ეგლესიის ისტორიაშია ცნობილი, ითარგმნა უბწყინვალესი თარგმანით წმინდა გიორგი მთაწმინდელის მიერ, როგორც ერთი მთლიანი კორპუსი. და სხვათა შორის დღეისათვის გამოცემული გახლავთ საქართველოს ეგლესიის კალენდრის 1988 წლის ნომერში მთლიანად ეგნატი ანტიოქიელის ყველა ეპისტოლე ძველი ქართული თარგმანით, და კვლავ აღნიშნავთ, ეს თარგმანი შესრულებულია წმინდა გიორგი მთაწმინდელის მიერ. მეცნიერული პუბლიკაცია შესრულებულია და მსმენელს დამკითხოს, რა თქმა უნდა, მასზე ხელი მიუწოდება. ამჯერად ამ ინფორმაციით დავაბოლოებთ და შემდეგი საუბრიდან განვაახლებთ წმინდა ეგნატის შესახებ მსჯელობას. გმადლობთ ყურადღებისათვის.